Frage der neuen Zuschauer. Საავტორო კინოს ბათუმის მე-16 საერთაშორისო ფესტივალი. 18-24 სექტემბერი. საავტორო კინოს ბათუმის საერთაშორისო ფესტივალი წელს მე-16-ით ჩატარდება. მიუხედავად პანდემიური სიტუაციისა, საქართველოს კანონმდებლობით ორგანიზატორებს საშუალება მიეცათ კინოჩვენებებზე ხალხი დასწრებოდნენ. ვერ გამორჩეული თავისი ხარისხით, შეიძლება არ ამოცულობთ, იმიტომ რომ დიდი პროგრამის ჩვენების და გაკეთების საშუალება არ აქვთ, მაგრამ ხარისხი ყოველთვის იყო ძალიან კარგი, რაც შეეხება ფილმების შერჩევას, საკონკურსო პროგრამას თუ პარალელურ სექციებს, მოწვეულ სტუმრებს, ინდუსტრიულ ღონისძიებებს, აკამართულ მასტერკლასებს, ვორკშოპებს და ასე შემდეგ, ვინც ერთხელ მაინც ყოფილა ბათუმის კინოფესტივალზე აუცილებლად დამეთანხმება ამაში. წეღავ თქვი, რომ ვრცელი პროგრამის გაკეთება შეუძლებელია და ეს არის ალბათ ის, რაზეც უნდა ვიმუშაოთ ყველამ ერთად და როგორც აჭარის რეგიონმა ასევე ჩვენს, რომ ინფრასტრუქტურა შესაბამისი ჰქონდეს კინოფესტივალს. აუცილებლად ჭირდება რამდენიმე დარბაზი იმისათვის, რომ გამვითარდეს, იმისათვის, რომ მართლა ის პოტენცია, რაც აქვს ამ ფესტივალს, ბოლომდე იყოს გაშლილი და გამოყენებული და მივიღოთ მართლა საერთაშორისო მნიშვნელობის კარგი კინოფესტივალი. ამის პოტენცია ამ საორგანიზაციო ჯგუფს ნამდვილად აქვს და ვიცი, რომ ჩვენ კინემატოგრაფისტებსაც, ქართველებსაც და უცხოელებსაც ძალიან უყვართ ეს ფესტივალი და მე მგონი ჩვენი საერთო თანადგომით და მხარდაჭერით ეს ამბავი განხორციელდება. თანამ დიდი მადლობა მას მიზნობისთვის. პანდემიური გარემოდან გამომდინარე რაღაცნაირად საკუთრივ ვითარება ქვეყანაში, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც გადავწყვიტეთ ფესტივალის ნაწილი ყოფილიყო დასწრებით ბაიუში და გამომდინარე იქიდან, რომ შემოქმედებითი ღონისძიებების, კულტურული ღონისძიებების შეჭერება არანაკლებ ზიანს მიაყენებს, ვიდრე თქვათ იგივე პანდემია ქვეყანას და ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული და ზუსტად ამის პასუხია წლევანდელი ფესტივალიც. წელს პრიზით კინემატოგრაფში შეტანილისთვის ყველაზე ისეთ განსაკუთრებულად დიდ ყურადღებას ვანიჭებთ ყოველწლიურად მოგესწრებათ ამას. ვაჯიბდებით ძალიან საინტერესო კინომოღვაწეებს. პრიზით კინემატოგრაფიაში შეტანილი წვლილისთვის დაჯილდოვდნენ მხატვარი კახი ხუციშვილი. ბევრი თავგადასავალის შემდეგ მინდა მე თქვენ ერთი მადლობა გითხრათ. მადლობა. მადლობა ძალიან დიდი. ძალიან თელესული და გულით, სიყვარულით ბათუმის კინო ხელოვნებას და ყველა იმ ცდებს, რომ კინოს შემოქმედებამ მაღალი გზა და კვალი არ დაკარგოს. აი ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული და აი ამ ცხოვრებით ვიცხოვრებ 50 წელი კინოსტუდიაში როგორც ხატვარი. ერთადერთი რაც დარჩა ეხლა, მე მინდა დიდი მადლობა მოგიძღვნათ თქვენს მიერ აი ამ შენიერ ზღვის ცხენის ქანდაკებისათვის. ეს არის ალბათ ჩემთვის ყველაზე დიდი ძღვენი, რაც მე მახსოვს ჩემ ცხოვრებაში. მსახიობი ჟანრი ლულაშვილი.
ჩემთვის განსაკუთრებულია ბათუმში ხდება ეს, იმიტომ რომ უსაყვარლესი ქალაქია ჩემთვის, მთელი ცხოვრება გიჟნები. მე გულისხმობ, რომ არა მარტო სიბერის გამო ხდება ეს, არამედ იმის გამოც, რომ მართლა ბევრი ფილმი აქვს გადაღებული და ასე შემდეგ, გამოხატულება სახეზე რა, სიხარულებით და ასე, ცოტა ძნელია ხო. სახე დაღლილია ფსიქიკაც და აკი ვამბობ, ვიმეორებ, რომ ადამიანებმა შენზე იფიქრეს, გაახსენდეს და რაღაცა მოხდა, გადაწყვეტილება მიიღეს, რომ პატივი ქცევს. ამისთვის დიდი მადლობა. ვიცი, ეს პრიზი მე მინახია. საინტერესოა, თანაც ბევრი რამ არის ნაგულისხმები. ხო და ფილმები საკმაოდ შეზღუდულია რაოდენობა იმ ცხოველის ფილმების არისაც ტრადიციულად მასპინძლობ ბათუმის ფესტივალზე რამდენიმე ყოლება პრინციპში რამდენიმე ჟიურის წევრი და ასევე ინდუსტრიული პლატფორმის ატრენერებს რაც შეეხება თავად პროგრამას როგორც ეგანება აღნიშნული ბათუმის ფესტივალი თქო და ვერ თავაზობს ძალიან დიდ ასე ვთქვათ რაოდენობრივად კინოპროგრამას, მაგრამ ყოველთვის ვთქვით, რომ აი ამ მცირე პროგრამის ფარგლებში მაქსიმალურად საინტერესო ფილმები იყოს შერჩეული, რაც შესაძლებელია. თალსაც იგივე სიტუაცია გვაქვს, როგორც საკონკურსო პროგრამაში, რომელიც მოიცავს თქვა მხატვრულ, დოკუმენტურ და მოკლემეტრაჟიან ფილმებს, ასევე არასაკონკურსო სექციაშიც არის წარმოდგენილი უახლესი ძალიან საინტერესო ნამუშევრები. და ვფიქრობ, რომ ეს კვირეული მითუმეტეს აიური ძლიანი პაუზის შემდეგ ფაქტიურად ძალიან საინტერესო იქნება კინომოყვარულებისთვის. ვფიქრობთ, რომ აი მაქსიმალურად უსაფრთხო გარემო იქნება ყველა მონაწილისათვის პირველ რიგში, ვინც ფესტივალზე ჩამოდის და ასევე იმ კინომოყვარულებისთვისაც, ვინც კინოსეანსებს დაეწყება. დავესწროთ ფესტივალს და ნახოთ შესანიშნავი ფილმები, რომლებსაც ეს ფესტივალი მთავაზობს. თავაზობთ ბიაფის საკონკურსო პროგრამიდან გიორგი გოგიჩაიშვილის ფილმს „8 წუთი“, რომელიც მაყურებლის აზრით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ფილმი გახლავთ მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო კონკურსში.